მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ Brawl Stars, ნუ როგორც შეამჩნევთ ნურს Brawl და მაგრამ ერთი რამეა. ამ ვიდეოში box opening-ი იქნება. რა თქმა უნდა, ეხლა ყველა მიცით წაშალეს ბოქსები, მაგრამ დამატეს კიდე, მაგრამ დებილობა. მაგრამ სამაგიეროდ ამ ვიდეოში ძველ ბოქსებს დავაანბოქსინგებთ კი არა. ჩემი გაი ძველ ყუთებს გავხსნით, აი ომეგა ბოქსები, აი Brawl box, Big box, Mega box. ეს დებილობა არა. ასე რომ მოდით დავიწყოთ და ამ ვიდეოში აი 20 ბრავლერი უნდა დავაგდო, აი. და პირველი ბოქსი იყოს Brawl box-ი. აი მომენატრა ყველა ეს ძველი ბოქსები. დებილობა არა რაღაც ნამდვილად. არა უშავს პირველისთვის. ეს მეგა ბოქსში ამოვა და 10 მციმება, ვისაც გახსოვთ. ელ პრიმო! ძალიან კაია. ხო და მოდი ეხლა ომეგა ბოქსი და კოკო! ორი დავაგდეთ. ორი ბრავლერი დავაგდეთ ჯერჯერობით. აჰა. სამი ბრავლერი. ვაფშე, რამდენს მინდა იმდენს დავაგდე მეგობრებო და მოდით დავაგრძელოთ. კოლტი! დავაი. ნუ ცოტა მუღამი რომ მოგეცეთ. მოიცეთ რა ბრავლერი. მოდი ცოტა მუღამი რო ქონდეს, აი გავმაქსო ბრავლერებს. ქუხვი რაოდენობით. მეგობრებო, აი ახლა კოლტს ვაძლიერებდი და რაღაც შევუმჩნევ, ქუნდი მიმომაკლდა, მაგრამ რა პრობლემაა, შოპში გავიდეთ, ესე ბოქსები არ გვინდა ჯერ არა და ვიყიდოთ რამდენიც გვინდათ. რა ძალიან ბევრი. ვიმიქლით. აი, აჰა, რამდენსაც გვინდა იმდენს ვიყიდეთ. ვინმე კიდე ამდენი, ამდენი, კიდე რამდენი. всё, მორჩა ეხლა კაი ხანი აღარ შემომაკლდება, ნახეთ. 30000 მაქვს. მოდი გავაგრძელოთ გამაქსვა. всё, ყველა გავმაქსე, ოღონდ არც გაჯეტი მაქვს, არც სტარ პავერი, არ ვაპირებ ყიდვას. Oh, that's gotta hurt. აი, უფრო მუღამი რომ მოგეცეთ რა ეხლა სულ ბრავლერების ჩაგდება. ხო და ეხლა გამაქსვილია და გავაგრძელოთ თამაში. მოდი ჰაიპერჩარჯები გავ კოკოს ჰაიპერჩარჯია. ხო და შელი, აბა შემდეგი. როზი. ხუთი უნდა გავყიდო. სამი უკვე გაქვთ, ანუ ელ პრიმოს და ბოლო ისა. всё, ჰაიპერჩარჯები გვაქვს, მორჩა. აი შეხედეთ, ჰაიპერჩარჯიანები არიან. და მოდი გავაგრძელოთ თამაში. და დავიწყოთ ეს. ოპა, დოუგი, ბიჭო! დოუგი. დოუგი. ორი 10 მციმა. კარლი! Carl is my name. მერე. ორზე 10 მციმა. გაჯეტ გაჯეტ იქნება. აი ახლა რაღაც მუღამი მოეცა. ოთხზე 10 მციმა ჩემი კაი. აჰ, აჰ. როზა ბიჭო! ეხლა თუ გაგდე ბრავლერი? ბარლი! ჯეკი. ჯეკა, რა მაგარია ეს? უ, შანსებიც გაიზარდა მე მგონი. ოთხი კიდე ბიჭო. ოჰ, იყოს კი ბატონო. ბრავლერია. აი, ეხლა დანარჩენი სულ ბრავლერებია. ოპა ბიჭო! Come on, let me show you how it's done. ბელი. კორნელიუსი ბიჭო! ლეჯენდარი! აი კიდე! აი კიდე! ჩემი ლეჯენდარი დავაგდე, ჯერ არ დავიწყია თამაში. რაღაცა მაი რატო არ მიხარია, არ ვიცი, ჩემი აკაუნტი იყოს ნეტა, მაგრამ მყავს სადაც კორნელიუსი, მაგრამ მაგარია რაღაც, მაგარია რა. ჩემი კაი. ერთი 10 მცირება. სამი ბიჭო ანუ ჰა.. აბა ბრავლერი. ოპა, დაინა, დაინა. მოდი ახლა ახლანდელი ძველი ომეგა ბოქს და ახლანდელი ომეგა ბოქსი ვამთავრებთ. ანუ ეს რა ქვია? ვა, სკინი ვიცი? კარგი სკინი. ეხლა ოპა! Oh, come on, let me show you how it's done. ეხლა სკინები და ისინი იქნება დებილობა რა ახლანდელი ბოქსები. ძველი ჯობია, ხო აღიარეთ ეხლა მეგობრებო. სამი ჯემი და რაღაცეები კაია, მაგრამ ძველი ჯობია. ბრავლერ ჯობია. 14-იო ბიჭო, ხუთს რაღაც. ეხლა ხო ხუთს რაღაც იმციმა. ოპა, კოლტის გაჯეტი. აჰა, პოკოს გაჯეტი. პული! всё, ყველა რეილი მყავს. ეს ვინაა? რან. ტრანკი. ჩემი ვეღარ ვიმახსოვრებ ამ ახალი ბრავლერების. დებილობა ბრავლერები ამ ბოლოს და მაგარ ბრავლერი. ოპა! რა ქვია მას რა? Box of brawlers. ფინქსი მომცა. რა დებილობა სახელები ქო რა. ტრაქსი არა, ტრაქსი, ტრაქსი. აბა სუპერ რეირია და რიკა მიყვარს ეგ ბრავლერი, ვინც არის ჩემი რამდენზე არ სიმციმე. ეს გასი! ყველა ის ხო არ გავაგე და ია გავმარცხე პრობლემა. ყველას თარ ყველა არა კაცო. ნუ რომ რამე ხა. კაი, ყველაზე არ დამიგდია ეგ იბადი, ნუ არ დარწმუნ მაგაზე მეგობრებო. კიდე ამოვაგდებ სტარ ფაუერებს და გაჯეტებს. და ეს ეს ჩვენი პირველი უაზრო ყუთი. აბა. ოპა. ხო. და მოკლედ, ამ შემოგვიშვი გახსენებთ, რომ გამოიწეროთ არხი, გააქტიუროთ ზარის ღულაკი, გამოიწეროთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, გააქტიურეთ ზარის ღილაკი და ხო რა, უი, გაიხსნა. გაიხსნა. აჰა, 12 კლიკი 50 მციმე. აბა, დავაი და სტარ ფაუერია. ბიბი! Mr. Bat wants to play. აბა. აბა და ეხლა ვინ დავაგდოთ? 14 კლიკიო, ბიჭო, ოთხზე აციმციმებს. ოპა. Star Power-ი, პოკოსი. დერილი, ეხლა ბრავლერებია სულ. აუ, დერილი ჩვენ მე მეთამაშეთ, გაგაძრებთ რაღაც. აბა. ლილი. აბა, კაი, ჰა. აბა. სემი! Time to show the kids. აა, კაი. ეხლა ვინ? ეხლა რა გავხდა? მოდი იყოს ეხლა big box. ეხლა სანამ big box-დან არ ამოვაგდებ რამე, აი მანამდე უნდა big box-ები. უნდა გახსნა. Big box-იდან დამოვაგდო. აუ, არ მაინტერესებს. ეს ქრომოკროტები, აა. აა, ვიცი. კაი, ვნებდები. ძველი მეგაბოქსი. ვა, 32 კლიკიო, ბიჭო. Reality is my game. მაგარი. აუ, ეხლა სულ სკინებს ამოვაგდებ, ხო. ჰოპ. ჯესი. მექა ჯესი. ნაკო სკინებია რა, მოხვიდე რა გეხვეწები. ჩემი კაი რა დებილობაა ხო ამ. ჩემი რამდენი ისაა, ჩემი კაი ნიკალაი, ანუ ომეგა ბოქსში მაგდენი ის არ ადევს. ეს ფოტო გადავღე ლამაზად არის მაინც ბევრი და სტარ დროპები მივახსნათ მოდი უცებ. აბა, დროზე რეირები 3, 4, 5, 6, 7, 8, 9,. და ბოლოს. ანუ სტარდროპებში ბედი არ არსებობს. გავაგრძელოთ ომეგა ბოქსები. სამზე არ ფუნქციონირებს. გაჯეტი. ფრენკი ბიჭო. და ტიკი. და აბა ტიკის პაროდია ეს მინდა გავაკეთო. მოდი გავაკეთო. და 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 11 წუთი. აბა მენდი! აბა აბა დავაგდეთ და ეხლა კიდე 11 კლიკი. გაჯეტი ან სტარ პავერი. სტარ პავერი. კაი, აბა მეგობრებო, იცოდეთ კიდე გეუბნებით. ამიყვანეთ რა გეხვეწებით. ვიცი აი საფრთხეები რო ლამდე ძალიან დიდი დრო არის. ამიყვანეთ. ოპა რიკო. ამიყვანეთ 200 გამომწერს და გავათამაშებ ან 40 მინიმუმ 50-ს და მაქსიმუმ 200 რობუქსს რა. ანუ ზუსტად არ ვიცი, აი რამდენიც მექნება მოგროვებული მაგ დროისთვის რა. აი მაქსიმუმ აი 50. მაინც 50 მაინც მექნება გეუბნებით მაგ დროს. ესე ეს მარტო 50. ანუ 200 რობუქსს ვეცდები მოვაგროვო და ორი კლიკი ამ ლაპარაკ. აბა 8 bit! აბა დავაი. და მალე ჩემი არხი უფრო მოიხოდება. იმიტომ მე კომპიუტერი უნდა ვიყიდო. უნდა ვიყიდე მალე კომპიუტერი და აი კაი კომპიუტერი უნდა ვიყიდო. მოიხოდება ჩემი არხი. და აჰა, კაი. Star Power. კაი, აი, ეხლა გავაგრძელოთ Brawl Stars-ზე. მოიცა რამდენი იყო ვერ დავინახე. ერთი კლიკი. აუ ისე მე მეგა ბოქსზე 15 კლიკი ამომიგდო და ხუთი ბრავლერი დავაგდე. აი რო იყო ორიგინალი ომეგა ბოქსი. აჰა, ელ პრიმოს Star Power ძალიან გამიხარდა. მაგრამ გაიხსენე. აუ, ბრავლერი აღარ ამო. აჰა. Let's kick this up a notch. ლუმი. ლამი თუ რასა? ლამინე ამალი. აი, ჰა, ეხლა გავაგრძელოთ. ბრავლერია, ბრავლერი. ხო, Time to take out the rubbish. მოდი, ეს ვიდეო არ მინდა დიდხნიანი გამოვიდეს და დავაგდეთ 40, კი არა, 31 ბრავლერი. ახ, ჩემი კაი. ხო რა, ეგ მე საერთოდ ერთ მეგობრებო. აჰა. ხო, მოკლედ მეგობრებო, მოდი რიკოს დავიყენე. I am not sorry. არ მინდა გამაქსვა. აი რა უნდა ვიყიდო. აი, ჩემი, ვისაც მოგეხსენებათ რიკო არის ჩემი საყვარელი ბრავლერი. Lose, I win. და აი ჩემი, აი I am not coming. რიკო ცოტა სკინი მეყვარს. და ესე იგი, აი ჩემი საყვარელი, აი ეს სკინი ვინც იცით, ტიკტოკზე დავდე და ხო, მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო არ დაგაუწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, ზარის გააქტიურება. სამთებერ ვლამდე თუ ამიყვანთ 200 გამომწერზე, გავათამაშებ 200-იდან, კი არა, 50-დან 200 რობუქსამდე და ჩვენ კიდევ ვნახავთ შემდეგ ეპიზოდში, დაწერეთ კომენტარებში გინდათ თუ არ გადავიღო ამის მეორე ნაწილი და აბა თქვენ იცით.